მოგესალმებით ხალბატონო ელენე, მადლობა პირველ რიგში იმისთვის, რომ გვითხობთ დროს და იღებთ გადაცემაში მონაწილეობას. მოდით პირველ რიგში გვითხარით, როგორი არის თქვენი შვილის ჯანმრთელობის მდგომარეობა, როგორც ვიცით, ზვიადი ამდრომდე არის კლინიკაში. გვითხარით, როგორ გრძნობს ის თავს, სჭირდება თუ არა ოპერაცია, იმიტომ რომ სახეზე მას ძლიერი დაზიანებები აქვს, როგორც ჩვენ გვაქვს ინფორმაცია და პრინციპში ალბათ სხვანაირად შეუძლებელიც არის იმ კადრებიდან გამომდინარე, რაც ნახეთ, როგორ მოექცნენ თქვენს შვილებს დანიშნულების რაზმის წარმომადგენლები. მე გვიან ნახე ეს კადრები და ეს არის შემაძრწუნებელი. ჩემი შვილია თუ სხვისი შვილია, რა მნიშვნელობა აქვს ადამიანს ესეთი მოყრობა ადამიანის მიმართ, მე არ ვიცი რანაირად შეიძლება. ამ დროისთვის ზვიადს, ესე იგი, დაუდგინდა კატე გადაუღეს, როგორც ვიცი, აქვს ტვინის შერყევა. იყო გათიშულ მდგომარეობაში. გატეხილი სახეზე აქვს მრავლობითი რაღაც დაზიანებები და ეს რამდენიმე დღეო დაგჭირდება, რომ სამარტყოფოში დავტოვო. როგორც მოვისმინეთ, რამდენიმე დღის განმავლობაში უნდა იყოს ხომ ზვიადი კლინიკაში მისი მდგომარეობიდან გამომდინარე? რამდენიმე დღე დაგჭირდებაო, დიახ, რომ სამარტყოფოში დაკვირვების ქვეშ იყოს. და უფროსი ბიჭი დაკავებული ყავთ და დილიდან ვერ ნახეთ ფიზიკურად, იმიტომ რომ ხან ერთ ადგილას ყავდათ, ეხა გადაიყვანეს ზაჰეში, იქაც რამდენი ხანი ველოდით. ჯერჯერობით ფიზიკურად არ გვინახავს, რა ვიცი, გვითხეს კარგად არის, მაგრამ იქაც კადრებში ჩანს, რომ ცემდნენ. და აი ესე, რა ვიცი, რა გითხრათ. კი ბატონო, ქაუტონო ელენე, ანუ თქვენ ტელეეთერით უყურებდით, აი ამ ყველაფერს, აი რაღაც აი ამ ფორმით მოგიხდათ, რომ გაგეგოთ რეალურად როგორ კადრები გადმომიგზავნეს, კადრები გადმომიგზავნეს და მე ვნახე კი ვიდეო კადრები. კი ბატონო, რა სიტყვით ქაუტონო ელენე, ზოგადად აი თქვენ დაიწყეთ საუბარი იმით, რომ არა აქვს მნიშვნელობა ვისი შვილია, ხომ? და ხო, რა სიტყვით მართლაც აი სისასტიკეზე, რასაც ხედავთ, თქვენი შვილები არ არიან სამწუხაროდ გამონაკლისები და ძალიან მასიური ხასიათი აქვს ახალგაზრდების მიმართ, ესეთ ძალადობას, მათ დაკავებებს, მათზე ანგარიშწორებას და ის კადრები, მე არ ვიცი, ალბათ თქვენ ძალიან ძიმე ემოცია გქონდათ, ბუნებრივია, როდესაც ხედავთ რაღაც აი წაქცეულ მდგომარეობაში როგორ ხდება ფიზიკური ანგარიშწორება, ხო, ადამიანზე, ალმაზე ძიმე სანახავი ალბათ ცოტა რამ შეიძლება იყოს განსაკუთრებით მშობლის თვის, რაღაც არ მინდა რომ პათეტიკაში ჩამიტვალოთ, მაგრამ მე აბსოლუტურად მესმის თქვენი ემოცია, რა შეიძლება ყოფილიყო. რა უნდა ვთქვა, რა შეიძლება თქვა, ვისი არანაირი მნიშვნელობა აქვს ადამიანზე, ასე მოპყრობა არ შეიძლება. ამას არ ქვია, არ ვიცი, აი სიტყვებიც არ მყოფნის, რა შეიძლება ვილაპარაკო, არ ვიცი, ვერ გეტყვით ვერაფერს. უბრალოდ დამთავრებულია, მე მგონი, აი არ ვიცი, სიტყვები არ მყოფნის, ნამდვილად ვერაფერს ვერ ვაპობ, რა, ვერ გეტყვით. არ ვიცი, რანაირად უნდა ვისხოროთ ასეთ ქვეყანაში. პოლიციის იმედი უნდა გქონდეს და პოლიცია გცემს. აბა ვის უნდა მიმართო საშველად? ანტიტი პოდიში, მაგრამ აი აზროვნებაც დაკარგული მაქვს დილიდან დავრდივარ ერთი პოლიციიდან სამარტყოფოში. ღმერთო, მშვიდობა ქენი ჩვენ ქვეყანაში და გაუხილე თვალები ხალხს და სწორ გზაზე დააყენე და ერთმანეთისთვის სიყვარული და სიკეთები ეცი, მეტი არაფერი. კი ბატონო, ძალიან დიდი მადლობა, ქალბატონო ელენე.